კაროჩე, რომ მეუბნებით ხოლმე, რომ Battlefield 6 იყო მარეო რა. ეხლა უყურე. რეც 6 ვთამაშობ გამოსვლიდან. ეხლა უყურეთ რა პროსტა რა. აი შევედი სახლში რაღაცა ხო, რაღაცა ვიჩალიჩე, ნუ რა მნიშვნელობა, კაი. აი რაღაცა ჩხუბობ რა, დაუშვათ ფაიტში ვარ, ხო აზე ხარ, შევედი რაღაცა კარები გავაღე, ოპა. ეს რა არის? კაი, ბაგია გამოსწორდება, ხო? სახლის ბაგია, კაი. გარეთ გავედი, კაროჩე. და უყურე ეხა. რაღაც ჩხუბია, ხო აზე ხარ და რაღაცა წინიდან უკიდან იმენა Firestorm-ი აქედან მიახლოვდება, აქედან ერთი მეცვეს რაღაცა და ჩემიანი მიპინგავს, აი ეგერ არიანო რა. და მიპინგავს, ხო აზე ხარ რაღაცა. რომელი პინგი ძმა? ამ პინგზეა საუბარი ორიანი როა? ეხლა ეს პინგი აღქმადია ძმაო ჩვენი თუ თქვენი თვალისთვის კარგად ახმადია, აი შუა ბრძოლის დროს მაგ პინგს იმენა ხედავთ? პინგი დავინახო ძმაო, ფერი მისცე პინგს, ცოტა გააზარდო პინგი, რომ თვალში დავინახო ტიპი საიდან მიახლოვდება და ჩემიანი რომ მეუნება რომ აქედან მოდისო, მარჯვნივ არ ვიყურებოდე და ვითამაშე. მე პრობლემა არა მაქვს.